Луга Георгадзе! Კალდეებსა უკუდავების სახეზე და არ გავწული მე ჩემს სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხეზე და სამშობლო როგორც უფალი ერთია ქვეყანაზე და Лука Георгадзе და მისი დღევანდელი მეტოქე გიორგი ხუნწარია ორიგი ბრძოლა მეხუთე ბრძოლა ლუკა გიორგაძე გიორგი ხუნწარიას წინააღმდეგ შეგახსენეთ რომ თქვენთვის ეთერში ვაკუტიფიანი და დავით ჩველიძე ვმუშაობ საქართველოს ნაკრების უფროსი მწვრთნელი და სოფლიოს ორგზის ჩემპიონი ლუკა გიორგაძე 21 წლის გახლავთ კლუბი მემეტედან თბილისი და ასევე თბილისიდან არის ასპრია თიმის წარმომადგენელი ხუნწარია 18 წლის ძალიან მაგარი ბრძოლა ვნახეთ ელგუჯა გოგიასა და ილია ქაროხიშვილს შორის რომლის გამარჯვებულიც გოგია გახდა და ნახოთ მორიგი ბრძოლა როგორი გამოვა 21 წლის გიორგაძე 18 წლის ხუნწარიას წინააღმდეგ ბრძოლები მანამდე კი დარჩენილია კიდევ 5 ბრძოლა. თავარ ბრძოლებში გიორგი ზურაბიანი, ვეფხო ჭინჭარაული, ლუკა ბრეგვაძე, იბრაგიმ ბაკაევი, ბექა თამლიანი, გიორგი კაბულაშვილი. და 6 კილოგრამი. სიმაღლე 175 სანტიმეტრი. ზე. წითელი კუთხე. გიორგი ხუნწარია. 18 წლის კლუბი მებრძოლი თბილისიდან გიორგი ხუნწარია რეფერი რინგზე ვაჟა ციფტაური ნერვიულობენ ბიჭები პირველი რაუნდი ფართო კადრი რო გვანახეს ეგან სახეებზე აშკარად ეწყობათ ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა და შეუძლიათ როგორც YouTube, ასევე Facebook გვერდებზე ევროპა ბეჭდ და პოსპორტის მიადევნონ ამ ბრძოლას თვალყოფ. და ბრძოლებთ მე რეპორტაჟს. ხუნწარია 18 წლის გახლავთ. რამდენჯერმე ესე სადა დარტყმა და ეფექტურადაც დაარტყა ამჯერად. მიიმწვიდა, თუ კუთხისვე წავიდა, კარგი დარტყმა იყო მანამდე ეს ფეხით. ბაბიშ მოარტყა მეტოქეს. you
გარტმა კიდევ ერთხელ ხუნწარიასი. Да, მაგრამ რაღაც ბევრს იქნებს ტყუილად მე მგონი და გიორგაძეც ცოტა დაიღალა თითქოს მე მგონი რომ ეს ბრძოლა ბოლომდე არ დამთავრდება ბოლომდე არ იქნება დამთავრდება ალბათ ვადაზე ადრე იქნება დასრულება ხო ხო და შეიძლება გაგიკვირდეს მაგრამ მე მგონი გიორგაძის გამარჯვებით ჩემი ვერდიქტი ასეთია ერთი დარტყმა გაუშვა ფუნწარია შეიძლება შემთხვევაში როცა აი კუთხესთან მიდიან ხოლმე არის თქვათ რაღაც ალბათ მეორე ნომრად ყოფნის კი მეორე ნომერია ხშირ შემთხვევაში რომელიც უკან რომელიც აი პასიურ მდგომარეობაში აი ახლა აი ამ წუთას რო ყუნწარია შვება აი ეს არის უკვე მეორე ნომრობა პირველი არის ვინც ისეთი დომინირებული პოზიცია ვისაც უჭირავს რამდენიმე დარტყმა მოარდა კარგად ხო გითხარი იორგაძემ აგრძელებს ამ დარტყმების სერიას გაურბის გააჩეროს წარია და რეფერი უნდა გააჩეროს ჩემი აზრით. და გააჩერა, შეაჩერა ურთაბრძოლა და ლუკა გიორგაძე არის მეხუთე ბრძოლის გამარჯვებული. აჯობა მან გიორგი ხუნწარიას და გამართლდა შენი პროგნოზი. აკ პროგნოზებს თუ გააკეთებ, იმიტომ რომ ეხლა ესენი დებიუტანტები არიან და დამწყები ბიჭები არიან. გამხნევს ერთმანეთი რაც რა თქმა უნდა პატივსაცემი ამბავია გიორგაძისგან ეს სპორტია ბევრჯერ ერთმანეთს ვინც ეჩხუბება ყველაზე კაი მეგობრები ხდებიან ჩირ შემთხვევაში ესეც ხდება ხოლმე ვადაზე ადრე დასრულდა ბრძოლა გამარჯობა მიულოცოთ ლუკა გიორგაძე!